ერთ-ერთ ბავშვზე წამიკითხავს ასეთი რაღაც. მე არ მახსოვს, მოგიყევით თუ არა, მაგრამ ნუ ზღვის სანაპიროზე იდგა და ზღვა მოკლედ ბევრი თევზები გამორიყა სანაპიროდან. ზღვამ გამორიყა და ბევრი თევზები ესე დიდი გრძელი სანაპიროა, 1-5 კილომეტრია მოკლედ და მთელ სანაპიროზე პატარ-პატარა თევზები ხტუნაობენ. თევზი წყლის გარეშე ხო ვერ გაძლებს. ამიტომ აიღო პატარა ბიჭმა ეს თევზები და დაიწყო ზღვაში გადაყრა. აქ არის მილიონობით პატარა თევზი. ეხა ყველას ხო ვერ ჩაყრიდა, ბუნებრივია ვერ ჩაყრიდა და ერთი კაცი მივიდა და შვილო, რას აკეთებო? ეკითხება და აი ეს თევზებიო, ლიზა, ეს თევზებიო, უნდა ჩავყარო ზღვაშიო, რომ გადარჩნენ. კი, მაგრამ ეს კაცი ეკითხება, ამდენ თევზებსო შენ ერთი პატარა ბავშვი რას უძავ, ყველას ხო ვერ ჩაყრი, რა აზრი აქვს ეხა შენ შრომასო, გაანებე თავი. და ამ ბავშვმა აიღო ერთი პატარა თევზი და თქვა, აი ამისთვისო ხო აქვსო აზრი ჩემ შრომას და აიღო და გადააგდო წყალში. იმ ერთისთვის, რომელიც მოასწრო და გადააგდო, ხო ქონდა აზრი შრომას? მერე კიდე ერთს გადააგდებ და იმ მილიონიდან 100-იც რო გადაერჩინა, ეგ უკვე ამ ბიჭის დამსახურება იქნებოდა, ხო მართალია? ანუ ამეთი რისი თქმა მინდა, იცით, თქვენ შეიძლება რაღაც დიდი საქმის გაკეთების ძალა არა გაქვს, მაგრამ ის მცირე, რაც შეგიძლია რომ გააკეთო, გააკეთე. აი მაგალითად, შენს გვერდზე გაიხედე და შენი პატარა დაიკო გაახარე, შენი ძამიკო გაახარე. შენ შეგიძლია მთელი, შენ შეიძლება არ შეგიძლია რომ მთელი ბავშვები გაახარო, ვინც არსებობენ ამ ქვეყანაზე, მაგრამ ის შენი და გაახარე, შენი მეზობელი ბავშვი გაახარე, ვიღაცა გაახარე, ერთი მაინც, ორი, ხუთი, რამდენსაც შეძლებ, დანარჩენზე არ იფიქრო, აბარავ. აბა რა, საერთოდ არ გაკეთებას, რაც შეგიძლია ისა გააკეთო ჯობია. კი ბატონო. მოკლედ კიდევ ერთხელ შეგახსენებ.